ჩემო ძვირფასებო, გილოცავთ დამდეგ შობას და ახალ 2025 წელს. პირველ რიგში მინდა გისურვოთ მშვიდობა და ჯანმრთელობა. შემდეგ უკვე ყველანაირი მატერიალური სიკეთე, ხვავი, ბარაქა, წინსვლა, წარმატება და ყველაფერი კარგი, რაც კი შეიძლება ერთმა ადამიანმა მეორეს უსურვოს. ჩვენს ქვეყანას მინდა უსურვო, რომ წელსაც, როგორც აქამდე, მშვიდობით გავიაროთ ის ქარტეხილები, რომელსაც ბედი გვიმზადებს და ეს წელიწადი ყოფილიყოს საფუძველის ჩამყრელი ჩვენი ქვეყნის გაერთიანების და კვლავ გაძლიერების. ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველა მოლოცვისთვის, ყველა თბილი კომენტარისთვის, რომელიც თქვენ დაწერეთ. ეს ის სითბოა, რომელიც მე ძალას მაძლევს, რომ გავაგრძელო მუშაობა და ვაკეთო ის, რასაც ვაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა ამ სითბოსთვის. უფალი გვფარავდეს ჩვენ, ჩვენს ოჯახებს და სრულიად საქართველოს. გაგვიმარჯოს.